ჩვენიერი ამინდია ქალაქში იმისათვის რომ არ გავცივდეთ, მაგრამ მე მაინც მოვახერხე. მოგესალმებით, რა თქმა უნდა, მე ვარ გიორგი სარიშვილი, თქვენ უყურებთ უხეშ ტესტ დრაივს და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი აუდი აშვიდი. ვიცი, ერთი სული გაქვს, როდის დავიწყებთ ამ მანქანის განხილვას, თუმცა პატარა შესავალი მინდა გავუკეთო ამ ვიდეოს, როგორც სხვა დანარჩენ ვიდეოებს ტრადიციულად. ხალხი გწერს ხოლმე, ბევრი ჩვენი მაყურებელი გწერს ინტერნეტ სივრცეში, რომ გადავიღოთ RS7, RS6, RS რაღაცა, ის აუც გულისხმობ, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთხელ მიწევს ამის ახსნა, ძალიან ცუდია, მაგრამ ნუ მინდა რომ ჩემი მაყურებელი კმაყოფილი დარჩეს ყოველთვის და რაღაც თხოვნები შეუსრულოთ, რა მანქანის ნახვაც უნდათ და სურვილი აქვს რომ იქნებ ჩვენ უხეშ ტესტ დრაივში და ზუსტად აი ამას ეხება ჩვენი შესავალი. კი, ძალიან დიდი სურვილი მაქვს ხოლმე რომ ეს ყველაფერი შეგისრულოთ, მაგრამ თქვენ იცით, ჩემ ვიდეოებში ვახსენებ ხოლმე, ძალიან ბევრი ვიდეო გვიდევს YouTube-ზე, სადაც თითქმის ერთის გამოტოვებით ვახსენეთ, თქვენ შეგიძლიათ შემოგთავაზოთ თქვენი საინტერესო ავტომობილები, რაც გაგაჩნიათ, ჩვენ აუცილებლად გადავიღებთ, დავფიქრდებით მაგაზე, ჯდება ჩვენ ფორმატში თუ არ ჯდება. ეხლა დაუბრუნდეთ მთავარს. რატო არ ვიღებთ RS6, RS7, RS4, RS რაღაცა 35-ს? RS6-ები და RS7-ები მე საერთოდ არ შეხვედრია ქალაქში. შეიძლება თქვენ იცით, შეიძლება კატალოგი, შეიძლება თქვენ ბიძას ყავს და იქ რაღაცა Tesla-ოთ, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ჩემამდე არ მოსულა. ერთ-ერთი 100 წლის წინანდელ RS6-ის სურათებს მიგზავნიან ხოლმე Facebook-ზე, რომ აი ეს გადაიგე ძმა და მე კომენტარებში მიდის ბაზარი, რომ აი ეს რო გაიჩიტოს BMW და Mercedes-ის ბაზარი დამთავრებულია და მიდის ხჭობა ხოლმე სერიოზული, ანუ კლავიატურაზე გაზაობა მიდის რეალურად და გეტყვით რატო? ჩვენ ინბოქსი გაძეძგილი გვაქვს BMW-ებით, Mercedes-ებით, ის ხალხი გვერდში გვიდგას, აი გვერდში გვიდგას რატო ვიზახი? იმიტომ ამ პროექტს უდგანან გვერდში, იციან რომ ეხა თუ მანქანას არ შემოგთავაზებენ და რაღაც სიკეთეს არ გააკეთებენ, შეიძლება საინტერესო მანქანები ვერ მოვიძიოთ, ამიტომ ეს ხალხი გვერდში გვიდგას. რაც შეეხება აუდს, ერთი აუდი გადავიღეთ ტეტე თუ გახსოვთ, ძალიან კარგი მანქანა იყო და ვაქევადიდე, იმიტომ მართლა მომეწონა. და მეორე ავტომობილი, რომელიც შემოგთავაზეს აუდი, საინტერესო ჩვენთვის, ეს არის A7. Ну, ამ A7-ზე გადავალთ. Убралот ეს მინდოდა ამეხსნა, იმიტომ რომ თუ არ შემოთავაზეთ მანქანას, იმ საინტერესო მანქანას, რომელიც თქვენ მინდათ იხილოთ, მე აი ვერ მოვიძიე, მიცინა ვერ ამოთხრი და ვერ გავაჩენ მაგ მანქანას. მოდი იმასაც ვიტყოდი, რამდენ RS-ს შემოთავაზეთ, იმდეს გადავიღებ. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ რომელი გარესკავთ კვადრო დონატს. აი მაინტერესებს, აი გაზიო დაუმარხო თქვენ RS-ზე, ნებისმიერზე. მზად ხართ მაგისთვის? არა, კიო. მოდი უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენ მანქანაზე, რომ ბევრი არ ვიბლატაოთ. საინტერესო ავტომობილია და საინტერესო რატო? ეს 4-კარიანი კუპეები, ნუ დაიწყო რა თქმა უნდა Mercedes-მა, ნუ CLS-იდან დაიწყო, მერე BMW მოყვა, მერე Audi. სამივე თითქმის ერთი და იგივეა, მაგრამ რადიკალურად სხვადასხვა არის. ანუ მიხვდები რომ 4-კარიანი კუპია, მაგრამ ნუ დიზაინში მაინც სხვანაირებია, პატარ-პატარ რაღაც თავისი ჩააქსოვეს. და რაც შეეხება აუდს, მე მინდა ვთქვა, რომ აი ამდენი ხანი ვიდეოს ვიღებთ ხოლმე, ხო? აი ვიძახი ვარ, ბრუტალური, არის ლამაზი, არის უხეში, არის დედამული. პირველად ვიძახი, მე მგონი თუ არ ვცდები, რომ ეს მანქანა არის ელეგანტური. ზე სერიოზული მანქანა, ზე თავისებური მანქანა. აი, როგორ გითხრა, გამორჩეული არის მაგით. მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ არის გამორჩეული. აი, პირველივე შეხედვით, ერთი შეხედვით, შეიძლება მარტივია, მაგრამ ორჯერ და სამჯერ რომ შეხედავ, მიხვდები, რომ ცოტა სხვანაირია. აი, კატეგორიები რომ დავყოთ რა, არიან ცანცარები, არიან სერიოზულები, არიან ლამაზები, არიან სუსტები, ძლიერები. ეს ავტომობილი არის აი ელეგანტური, ელეგანტურობის მაგალითი არის. ვერ იტყვი ამ მანქანაზე, რომ აი ვინც არ უნდა იყიდოს, რა კატეგორიის ტიპაჟმას არ უნდა იყიდოს, ეს მანქანა ყოველთვის იმისგან მიუთითებს, რომ შენ უკვე რაღაც ჩამოყალიბებული სერიოზული ტიპი ხარ და იცი ცხოვრებაში რა გინდა, რაღაც მიზანი გაქვს.
დავიწყოთ, მოდი ვიზუალზე საუბარი, დროა უკვე, იმიტომ რომ ამდენი ხანი უყურებთ და ვტკბებით ამანქანით. Ну, ეს ფორმა მთლიანობაში 4-ქარიან კუპეზე, რასაც გულისხმობთ ხოლმე ეს რომ მოდის ერთიანად და რაღაც ყოველას ერთნაირ დაბოლოება რო აქვს, ამასაც თავისებური დაბოლოება აქვს. ანუ ბოლომდე ტრაკი დავარდნილი არ არის, ანუ გულისხმობ რას, რომ სახურავი ეს ქვევით არ იჭრება. Патара сабаргули ეს გაკეთებული, ეს ძალიან პატარა. ეს сабаргули უფრო იმისთვისაა გაკეთებული, ესე დიზაინი კონდეს და არა იმიტომ რაღაც сабаргули კონდეს ესეთი. უთესლესი, ულამაზესი სპოილერი ამოდის აქედან. Ну, ძალიან უხდება, აი ძალიან უხდება. ძალიან ეფექტური არის და იმ ელეგანტურობას, პატარა სპორტულობასაც მატებს. ანუ ის ხაზი გასმული არის მაინც. Თუ გააბრაზე, ეგრევე ხასიათი ეცხლება და ხდება აგრესიული. ჩემგან დიდი პლუსი მაგას. მიუხედავად იმისა, რომ კუპეტი თვლება ეს ავტომობილი საკმაოდ ტეოდის აბარგული აქვს, შეგვიძლია ჩავიხედოთ. ერთი ორ ტრუფს მოაგდებ მაინც, რომ მოინდომო. ცოტა გაგიჭirdება, ანუ მეორეზე გაგიჭirdება თო პირველი საკაიფო წავა, ეგრე მიაგდე და დააფარებ. მოდი ამ კუდარხავს რომ შევეშვათ, ცოტა დადებითზე ვისაუბროთ. რას ხედავთ ახლა ჩვენ ზოგადად ამ ჰეჩბეკის სტილშია, ანუ შუშას მიყვება ამ საბარგულს. Ну, ლამაზია თუ არ არის ლამაზი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ლიონებაში გარედან ექსტერიერი ავტომობილის ლამაზია, მაგრამ მე მინდა 1-2 სიტყვა საბარგულზეც ჩავაგდო, იმიტომ საინტერესოა. ადრე ზოგადად ავტომობილების საბარგულ სათადარიგო საბურავების ადგილები და ეგეთი სივრცე რაც იყო გამოყოფილი ფეხებზე ეკიდათ ხოლმე. ეხლა უკვე პრიორიტეტი არის საბარგულში, როდესაც ქვევიდან კიდე რაღაც ადგილი გაქვს, იმიტომ რომ უკვე გაზის თხევადი, გაზის თემა ამოიქოქა საქართველოსში, ну, თბილისში ხო ბუმია მაგისი და რაც უფრო დიდი ადგილი აქვს სათადარიგო საბურავის ან ნებისმიერი სათავსოსი, მით უკეთესია, იმიტომ რომ დიდი რეზერვუარი დგება ამ თხევადი გაზის და ანუ უფრო მარტივია რომ დაიმალოს ის თხევადი გაზის ბალონი თუ რეზერვუარი რაც ქვია. შეიძლება სასაცილო იყოს, მაგრამ ძალიან ბევრ ავტომობილში აყენია უკვე ეს თხევადი გაზი, ანუ ის ბუნებრივი გაზიდან უკვე კამანდა გადმოვიდა თხევად გაზზე და ვინ ვის ეღადავება უკვე ვეღარ გავიგე, მაგრამ რეალურად ვისთვისაც რომელია კომფორტული და მათი ჯიბე რასაც წვდება, ისე უნდა იცხოვრონ და ისე უნდა გამოიყენონ ეს გაზის, ბენზინის, დიზელის და ნებისმიერი ავტომობილის უნდა შეიძინონ თვითონ როგორ ჩათვლიან საჭიროდ. ვინაიდან საწვავის თემა შევეხეთ, შეგვიძლია უკვე გადავიდეთ კონკრეტულად ამ ავტომობილის საწვავსაც, ძრავსაც შევხედოთ, განვიხილოთ. რას წარმოადგენს? ჩვენი აუდი არის 3.0 ლიტრის ბიტურბო, ტურბო დიზელი, ანუ მარტივად რო გითხრათ V6 6-ცილინდრიანი V-ტიპის ძრავი, რომელსაც უკენია გადაცემათა კოლოფი ავტომატიკა, 8-სიჩქარიანი ავტომატიკა და ზოგადად ეს ავტომობილი არის კვადრო. ეს ჩვენი ტურბო დიზელი ძრავი გამოიმუშავეს 240 ხენისძალას და ნომინალი აქვს 580, რაც საკმაოდ ისეთია. ანუ არც გასაკვირი არც არის, იმიტომ დიზელია და ყოველთვის ეს თორქი ნომინალი მაფრუნებელი მომენტი, როგორც გინდათ ისე დაუძახეთ. ყოველთვის დიზელს უფრო მეტი აქვს და ზუსტად მაგითი გამოირჩევა, რომ შეიძლება დაბალი კუბატურა იყოს დიზელი და ბენზინის მაღალ კუბატურას ასწრებს, იმიტომ უფრო ძლიერია. ჩვენ შემთხვევაში ავტომობილი ცოტა მძიმეა, ანუ 2 ტონამდეა, 1900 რაღაცა არის, გააჩნია რა თქმა უნდა კომპლექტაციას, მაგრამ აჩქარება მაინც 0-დან 100-მდე აქვს 5.5 წამი. Ну, საკმაოდ ისეთი აჩქარებაა, კარგი. შეიძლება ითქვას, რომ ბევრ ბენზინზე მომუშავე მანქანაზე სტრაფია და ანუ მანდას კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, გასაკვირი არაფერი არ არის, თანამედროვე ახალი ძრავია, ამიტომ ყველაფერი ისე მიდის, როგორც საჭიროა. რასაც ჩვენ უყუროთ ვიზუალურ მხარეს გულისხმობთ, ზუსტად აუდი სტილშია, ყველაფერი დაფარულია, ეს ხუფები. Ну, რა თქმა უნდა, ლამაზია, ესე ჯობია იყოს ვიდრე ახადო კაპოტი, როგორც სხვადასხვა მანქანებზე და ბევრ ჩვენ მანქანებზე რომელიც გავტესტეთ და ეს გული ოგისკდება, ჯობია ესე იყოს დაფარული, ამაზე იზრუნოს ხოლმე ხელოსანმა როგორ დაშლის. ჩვენ ამ ძრავს ისევ დაუბრუნდებით, უკვე როცა დავიწყებთ სიარულს და მოძრაობას, რა თქმა უნდა, ჩავაჭერთ კიდევაც, იმიტომ რომ გვაინტერესებს თუნდაც ეს დიზელის ძრავი როგორ მუშაობს, როგორი ხმა აქვს, როგორ დადის, ზოგადად რა წარმოადგენს ეს დიზელი, რატო უნდა იყიდო, მაგას გავიგებთ ყველაფერს. ვინაიდან წინ დგავართ, მოდი ცხვირზეც ვისაუბროთ ორი ოდე სიტყვით. მე აუდი ყველა მგონია ერთი. ანუ შეიძლება ძალიან ცუდად ვიძახი და უხეშად, მაგრამ ამაზე მე და ჩემი ოპერატორი ხა იქიდან რომ იღიმის, რომ გიჟდება აუდის ფანი რო არის, ყოველთვის მაგაზე გვაქვს ხოლმე საუბარი. აუდის განსხვავებულობა არის იმაში, რომ სხვადასხვანაირი ფარები აქვს. ანუ შენ ფარის აი ხაზებით და უზორებით ხვდები რომელი მოდელია, თუ შორიდან მოდის მანქანა. ეს ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ყოველთვის იმას ვამტკიცებ ხოლმე, რომ
მანქანა თუ გინდა აგრესიული იყოს, ან ნებისმიერი ხასიათის მატარებელი იყოს, ფარები უნდა ქონდეს ძალიან ლამაზი. ანუ ფარებში არის მთავარი აზრი და პრინციპი. იმიტომ თუ გიყენია ძველი ფარი და რაღაც ბანძობა, მანქანაც ეგრევე გიძველდება, მაგრამ როდესაც ფარი არის რაღაც მკვლელი, ხომ ერთ თვალით შეიძლება შეაფასო. ზოგადად ეს LED განათებები და ეს განსხვავებული ფარები, ჩემი აზრით, დაიწყო BMW-მ, ეს Angel Eyes და ეგ რაღაც ბოზობები წამოიწყო BMW-მ და ყველა მაგაზე გიჟდებოდა, მაგრამ ну дромидис ყველა სტილოს რო გამორჩეული იყოს და აუდმა ეგ აიყვანა სხვა level-ზე. ან თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ახალი A7-ის ფარები როგორი ირთვება და ზოგადად როგორი ფორმის არის და რას წარმოადგენს, ვიზუალურად შეგიძლიათ შეხედოთ. მე მგონი საოცრებაა და წარმომიდგენია კიდე მომავალში ახალ და ახალ მოდელებზე როგორი იქნება ეს ფარები. ფარესო თავი დავანებოთ, რატო ვიზახი რომ ერთნაირებია მეთქი. ანუ ეს მთავარი ნიშა რაც აქვს აუდს, აი ეს წინა სხაურა, ეს დიდი სხაურა. Ну აუდები იმხელად სხაურები აქვს ამ ყველა აუდებს, ანუ ეს აბლიცოკაზე გულისხმობ იუმორით ქართულად სხაურა. იმხელაზე არის ეს გაშლილი დიდი, რომ სხვადასხვა მოდელებზეც ეს დიდი სხაურა რო აყენია, გონია რომ ერთი და იგივე სტილში არის ავტომობილი. რა თქმა უნდა, ნუ რაღაც Mercedes-ის თავისი ნიშა აქვს, BMW-ს თავისი ნიშა აქვს, Toyota-ს თავისი წვეტიანი ცხვირები გაუკეთეს, ახლა ახალ მოდელებს ყველა წვეტიანია წინ. Toyota-ს ლოგო სადაც არის წვეტიანია, Nissan-ებს თავისი სტილი აქვს და დიზაინი, Audi-საც თავისი აქვს. უბრალოდ Audi ერთმანეთს ძალიან გავს. ანუ ფარები თუ განასხვავებ. რა თქმა უნდა, თუ დებილია ხა ბამპერებითაც განასხვავებ და ზომი და ფორმით, მაგრამ ნუ ერთი შეხედვით ეგრე ჩანს. და სანამ დაუძრობით, კიდე შეგახსენებთ, რომ ჩვენი ავტომობილი არის S-Line, ეს არის 2014 წლიანი A7. უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ ფლობელს რომ გადმოგვცა, იმიტომ რომ საინტერესო იყო და აუდები ბევრი არავის არ შემოუთავაზებია და ესეთი მანქანის გამოტოვება არ ჩვენ არ გვინდოდა, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გამოიყურება. ერთ სიტყვით, ულამაზესი ავტომობილი არის, სადა, ელეგანტური, სასეირნო, საკატაო ავტომობილი. რა თქმა უნდა, კვატროა და რესტაილინგი. ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიძრათ, ნახოთ თუ როგორ დადის, განვიხილოთ საუნდსაც შევეხოთ 1-2 სიტყვით, ჩავაჭიროთ, ეგ მაინტერესებს ძალიან როგორი არის, თუნდაც ხმის იზოლაცია და ზოგადად დინამიკა ტარების. დავედით. ჩვენ ყველა მანქანას და ყველა მოდელს ვცდილობთ რომ ინდივიდუალური ვიდეო გავუკეთოთ, ანუ ინდივიდუალურად გადავიღოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ საჭირო ჩავთვლით და არის სპორტული ხასიათის მატარებელი მანქანა, შეგვიძლია წავიყვანოთ ტრეკზე და მაგ შემთხვევაში მიყვავს ტრეკზე და თუნდაც დრიფტი დავდივართ, თუნდაც ჩქარა დავდივართ მოსახლეში, ჩქარა შევდივართ და ვამოწმებთ უფრო სპორტულობაზე, ანუ ტესტავთ უფრო სპორტული თვალსაზრისით. თუ არის ავტომობილი უფრო საოჯახო, რაღაც hatchback-ი, პატარა ავტომობილი, იმაზე ვცდილობთ ხოლმე რომ განვიხილოთ საბარგული, ტევადობა, ეკონომიურობა და ასე შემდეგ. თუ არის ავტომობილი ელეგანტური, რაღაც უფრო ბიზნეს კლასი, იმაზე განვიხილოთ კომფორტს, თუნდაც იმ ხმის იზოლაციას, თუნდაც ტევადობას, ადამიანები როგორ ზიან უკან კომფორტულად, სივრცე რამხელა, ხედვა რამხელა ავტომობილიდან არეალი. ზოგს წარმოუდგენია ეს რატო აღხსენია, ხა ზოგს წარმოუდგენია უხეში ტესტ დრაივი, უხეში ასოცირდება დედის ტრაკის გინებასთან, ან მარტო დრიფტთან, ან მარტო გაზაობასთან, ან მარტო ცანცართან. რეალურად ჩვენი უხეში ტესტ დრაივი ეს სათაური იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვცდილობთ რომ ვიყოთ ობიექტურები, ვიძახით და ვაფასებთ ავტომობილს ისე როგორც ჩვენ გვინდა და ჩვენ წარმოგვიდგენია და ნუ ერთი სიტყვით მარტივად რომ გითხათ და მოჭრით და გადაჭრით, რო არ გამეგზელდა სიტყვა, ტრაქს არავის არ ულოკავთ და რასაც ფიქრობთ მხოლოდ მხოლოდ იმას ვიძახით ავტომობილზე. ელეგანტურობა მხოლოდ გარედან არ არის, სალონშიც შევამჩნი ეს რაღაც სხვანაირადი ხარ. პირველი, აი პირველივე რაც შევამჩნია, შუშას აქვს ეს ჩვენი მინა ჩამოდის ნელაით, აი რაღაცნაირად, აი დასტოინად მოდის რა, ეს დასტოინად. და რა თქმა უნდა ეს არის ორმაგი, ორმაგი შუშა არის, ძალიან მაგარი, ანუ ეს იმასაც მიუთითებს, რომ უკვე ხმის იზოლაციაზე ნამუშევარია და ნაკლები ხმაური შემოვა სალონში. ამიტომ შეგიძლია წყნარი მუსიკა ჩართო, იგორაო და იკაიფო ტარებით. ანუ ეს ის შემთხვევაა, როდესაც შენ მანქანით უნდა იკაიფო. უ, ცოტა გაციებული, რაღაც თბილა ჩავი ვე გათბობა მქონდა სკამის ჩართული, ისე ისიათოს მანტო გამიხუნდა, მირჩევნია გავიხადო და ისე გაციებულმა ვილაპარაკო, ვიდრე ჩავიხოთ საუნაში, მგონია თავი. Excuse moi. ვინაიდან გათბობაზე ვსაუბრობ, მოდი აქვე ვახსენოთ, რა თქმა უნდა, საორწლების გათბობა, ანუ ეს ფეჩი და ეს კლიმატი მაგაზე ხარ, რა არის საპარაკო, რა თქმა უნდა კლიმატ კონტროლი აქვს შენიერი და მუშაობს იდეალურად. ასევე საჭის გათბობა აქვს, ამთარში ძალიან კომფორტულია ეგ. ბევრ ავტომობილს არ მოყვება, ბევრს მოყვება, მაგრამ ნუ ესეთებს მოყვება ძირითადად და ერთი სიტყვით პირდაპირო გითხრათ, კარგი კომფორტული ფუნქციაა. ეხლა ქვაფერმზე მოგორავთ, ეს ძველი თბილისი გეცნობათ, ახლა აღარ დავიწყებ სადვარც, 20-იან დისკებზე, აი ეს რბილად მოვდივართ,
ჭირდება, ვერც მიხვდები 20-იან დისკებზე, ისეთ შეგზება მოხდა 16-იანები დავდივარ კინის დისკები და ბორტი რო აქვს რაღაც მილიონი საბურავს. საკაიფო არის, მაგას ვიძახი ეგრევე. აი ეგრევე ვიძახი, უკვე მომწონს. აი დაწყება მომწონს. დაწყება როდესაც დადებითად იწყება ვიდეოსი და ავტომობილი რაღაც დიხმის იმ განწყობასო. კარხასიაძე დადგე, ეგ უკვე ასწორებს. საუნზე ვისაუბროთ, სანამ უკვე მონაცემებზე გადავალ, თუ როგორ ჩქარდება ჩვენი 240 ცხენის ძალიან ტურბო დიზელი. სიმართლეგითად დიზელების მოყვარული მე საერთოდ არ ვარ, ანუ აი მოყვარული კი არ მეზისყება დიზელი. დიზელი მარტო წარმომედგენია როგორ ჯიპები, ისე აი SUV-ს გულის ხმობ. აი Nissan Patrol-ი როგორიც არის, Land Cruiser-ი და ეს ძველი რაღაც დიდი ჯიპები რა მექანიკები და აი რასაც ჯიპი ქვია, ეგეთები წარმომედგენია მარტო დიზელი. დანარჩენი ავტომობილები რატომღაც უფრო აი ჩვეულებრივი ბენზინის მირჩევნია რატომღაც, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში, როდესაც უკვე ვადაგაზდის ძველდება ეს მანქანა, ეგ რაღაც გამონაბოლქვის სისტემა რო ივევა უკვე ფუჭდება ეს კატალიზატორი რაღაცები, ბოლოს უკვე იწყებს აყროლებას. ანუ შეიძლება ჩამოუწევ ის საწვავი უკვე გახრჩობს, აი რაღაც სუდი სუნი მოდის ყოველთვის დიზელის ძრავიდან უფრო ვიდრე ბენზინიდან. ამიტომ ეგეთი რაღაცების გამო არ მომწონს. Ну, ეს საწვავია ზოგადად, ბინძური და დაუმუშავებელი დიზელი უფრო. ეს მანქანა ფაქტიურად იგივე A6-ი, A6-ი, ჩვენებურად, უბრალოდ სხვა ფორმა გარედან. ანუ ბაზა ერთია, ну, салон თითქმის ერთია, ინტერიერს გულისხმობ. ერთადერთი ფორმა აქვს სხვანაირი, ანუ დიზაინს, ექსტერიერს გულისხმობ, ეგ არის ცოტა სხვანაირი. салонში რაც შეეხება, პირველი შეხედვით, ეხლა როგორც ვატარებ და მართ ავტომობილს ძალიან მომწონს. салонიც, არეალიც, ეს ხედვის ის არ მეგონა რომ ესეთ კარგი ექნებოდა, ვინაიდან ამ სტილის ავტომობილებს 4-კარიან კუპეებს შედარებით პატარა შუშები აქვს ხოლმე, რომ რაღაც სხვა დიზაინი ქონდეს, მაგრამ შიგნიდან ძალიან მარტივია ყველაფერი. მარტივად გამოიყურება, არაფერი ჯერჯერობით ხელს არ ნიშნის. ანუ ამ მანქანაზე ჩვენ აქცენტს რაზე ვაკეთებთ? მე აქცენტს ვაკეთებ კომფორტზე. ანუ შენ თუ დიზელს ყიდულობ, ესე იგი უფრო სხვა მხარეს მიდიხარ. უბრალოდ ეს მანქანა გინდა კომფორტულად იმგზავრო, იმოძრაო, გადაადგილების საშუალება ქონდეს კარგი ავტომობილით და არა რაღაც ხაფანით. პირველი რასაც ვიტყოდი, მულტიმედია, ანუ ეს მონიტორი ძალიან მომწონს. ესეც აუდის ხელმოწერა არის, რომ როდესაც დაგოქა ავტომობილს ეს ამოდის ეს მონიტორი და იშლება, როდესაც გათიშავ ჩადის, შეიძლება მექანიკურადაც დააჭირო გილაქს და ჩავიდეს და თავისთვის იყოს იქ მიზინებული, მაგრამ ალბათ ჯობია გახსნილი იყოს, იმიტომ გამოიყენებ იქ რადიოს ჩართავ, რეჟიმებს აირჩევ, ავტომობილის სიარულის მართვის სპორტული რეჟიმი გინდა, კომფორტული გინდა თუ აი რომელიც გინდა, მაგას მოირგებ შენ თავზე და ისე მოძრაობ. რაც შეეხება ამ მანქანის დაკიდების სისტემას, შეგიძლია მექანიკურად, ანუ შენ გემოზე და როგორ გინდა, მაღლა იყოს თუ დაბლა იყოს თუ გვერდულად იყოს, მაგას აირჩევ და მოირგებ შენ თავზე და ისე იმოძრავებ და ისე შეგიძლია წახვიდე სადაც გინდა ნებისმიერ ადგილას. ან თუ მაგდენი ტვინის გინდა, უბრალოდ დააყენებ ავტოზე, აი ამ ფუნქციაზე და თვითონ ხდება ავტომობილი სად როგორ მოიქცეს. თუ ტრასაზე მიდიხარ, ჩქარა მოძრაობ, უფრო სპორტულ რეჟიმს აირჩევს თვითონ და მიხვდება რომ შენ ისეთ ადგილას ხარ, რაღაც ხანგრძლივი იმითი რომ მიდიხარ, თვითონ ხდება ხო ავტომობილი. თანამედროვე სამყაროში ვცხოვრობ. თვითონ აირჩევს მაგ ფუნქციას, თუ რაღაც უსწორმასწორო გზებზე დადიხარ და ცუდ გზებზე დადიხარ, თვითონ მიხვდება რომ რაღაც ჯობია შედარებით მაღლა იყოს დაკიდების სისტემა, ან ავტომობილი მაღლა იდეს და თვითონ გაასწოროს მაგ ყველაფერს. ესე საკმაოდ კარგი ფუნქციაა ესეც. მოდი რაღაც პატარა ღილაკებიც განვიხილოთ, არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ ჯობია ვახსენოთ. Ну დავიწყოთ მუხრუჭით, ხელის მუხრუჭი ღილაკზე აქვს, ეს კომფორტი დაიხვეწა და რატომღაც დღითიდღე პოპულარული ხდება. Ну ესეც მანქანაში მესმის, კი ბატონო, ესეც უნდა იყოს, რატომ უნდა ვეჯაჯგვაღაც პროსიან ხელის მუხრუჭს და მე ორი ხელით რო იცვითება ხოლმე ეს რა, რო იწელება ეს პროსი და ორი ხელით რო წელ ხოლმე დაღმართიან აღმართზე რო აჩერებს მანქანას. Ну გვაქვს ისე სტარტ სტოპი, რომელიც ხოქავს, ну ეგ გასაკვირი არ არის, ეგეც თანამედროვე სტილისა დაკოქვა, ეგეც კომფორტულია და ძალიან მაგარი ფუნქციაა. არც უნდა კონდეს ახალ ავტომობილს გასაგებზე ეს ატრიალო რაღაცა და ატვირკით არ უნდა იქოქებოს, წავიდა ეგ დრო, ატვირკით დაკოქვის. იგივე ჩაქრობა, აი მაგას მინდა შევე ხო, ვინაიდან დიზელია, თავის დრო ქრება და თავის დრო იქოქება, ეს როდესაც ჩვენ ვამოხრუჭებთ, ეგ არის ეკონომიურობის მიზნით შექმნილი ფუნქცია, რომ რაც შეიძლება ცოტა დაგიწოს საწვავი იმ შემთხვევაში, როდესაც შენ საწოფში გახარ და დამოხრუჭებული ხარ, მაგრამ დიზელზე როდესაც თავის იქოქება, ზოგადად ეს დიზელის ძრავები უფრო რაღაც ჯაგჯაგებს, ანუ ვიბრაცია აქვს მეტი. ამიტომ ყოველ გაჩერებაზე და დაძრაზე შენ აი გაფართხალებას გრძნობ რა, რო შეგაჟრიალებს რა და ეგ ცოტა არაკომფორტული არის. პატარა ტაჩპედი, აქ რადიო და ღილაკები შეიძლება აქ ამოძრაოს თითი რაღაც
თუ გამოგდის სამ თითით. გადავიდეთ კიდე თავარზე, მე რაც არ მომეწონა ყველაზე ძალიან ამ ავტომობილში, ეს არის საჭე. ეს საჭე ამანქანას არ უხდება. კი, იდეალურია, მრგვალია, რაღაც კომფორტულია, მაგრამ აი ეს გარშოკის თავი როა ჩამოსული აირბაგის, ეგ არ მომწონს. რო გავიხსენოთ ჩვენივე ძველი ვიდეო, რომელშიც გავტესტეთ ტეტე, აუდი ტეტე. იმის საჭე რო გავიხსენოთ, ნუ ის საჭე იყო მართლა, აი ისეთი საჭე იყო, რომ აი ცხვენოდა ხელის მოკიდება. ანუ მაგას ბეჭდიანი ხელი რო ვინმე მაკადროს თითი ალბათ უნდა მოამტვრიო ის ხელი ეგრევე და გადააგდო მანქანიდან, რომ აი იმ საჭეს უნდა მოეფერო. ტრასაზე გამოვედით, კომფორტიდან გადმოვიტანეთ ხა დაინამიკში და ეგრევე ტახომეტრი აგდო, იცის რაღაც ბოზობას ვაპირებთ. ეგრევე ისქესა ეგრევე მანქანამ, ძალიან მაგარია. იმიტომ რომ ის ფუნქციები მართლა უნდა მუშაობდეს, რაც აუც და პროსტა არ უნდა ეწეროს. Ну, აუც ეგეთი რაღაცები არ ეშლება ზოგადად. მოდი გავჩერდეთ, შეგვიძლია პატარაზე დავსტარტოთ. დაინამიკში გვაქვს, გადავიტანოთ ტიპტრონიკში. გავთიშოთ მოცულობისაც ინააღდეგო, ცოტა ხანი დავველოდოთ. დაგვიწერა რომ რამე არ იყო, თავი არ დაიღუპოთო, მაგრამ ჩვენ დათვართ მაგისთვის. შეგვიძლია უკვე მოვემზადოთ ლანჩისთვის. შენერი აჩქარება აქვს, რომ გითხრა რომ თავის ხალ გამძრომეთ კი არა. ყველაფერი ადგილზე მაქვს, მაგრამ იმის შეგზნება არ დაუტოვებია საერთოდ, რომ რაღაც ველია ან რაღაც ველი წევს, ან ეგეთი გაწევა არ აქვს, ეგეთი შეგზნება არ დაუტოვებია. მაგრამ მაინც მინდა ვთქვა, რომ ისეთი შეგზნებას არ დაუტოვებია, რომ აი სწრაფ მანქანაში ვზივარ და ვაიმე ეს რა თქმა უნდა, მოწყდა და ბუქსაობა დაიწყო ოთხებორბალმა, ეგეთი რაღაც არ ყოფილა. რაც შევამჩნიე, ეგეც დადებითი არის, ანუ მაგა შევაფასებდი დადებითად, ანუ პლუს დაუწერდი მე პირადად, რომ მაღალ ბრუნებზეც, ანუ მაღალ ბრუნებზე მანქანა როდესაც წურავს თავის მაქსიმალურს და ცდილობს რომ გამოიყენოს თავისი მაქსიმალური ცხენის ძალა და დატვირთით იმუშაოს ძრავმა, ის დიზელის ხმა მაინც არ აქვს. ანუ საერთოდ ვერ ხვდები რომ დიზელი ავტომობილი. ეგ არის ძალიან მაგარი რაღაც. აი ძალიან მაგარი. ეს ავტომობილი დიზელი ამ წოვანების და ამ გარბენის დაახლოებით ნორმალური, ან კარგი რო იყიდო და იქ რაღაცა ავარიაში მოყოლი და გადასვარკებული რო არიყიდო 30-დან 40000-მდე ღირს, საქართველოში ჩვენ ბაზარზე რო გახვიდე ბენზინის ძრავით ეს ავტომობილები აშვიდები, ნუ დაახლოებით 15-დან 25-მდე მერყეობს. ანუ აი მანქანას გააჩნია როგორი შეკვდება, საიდან ჩამოყვანილი, ევროპულია, ამერიკულია თუ ზოგადად რა არის. რა შეეხება წვას ვერ გამოვტოვებდი, უნდა მეთქვა კატალოგში რა უწერია არ მაინტერესებს, მე კონკრეტულად ამ ავტომობილის მფლობელს გავესაუბრე. ქალაქშიო ჩაოლებრივ სიარულითო მიწოსო დაახლოებით 10 ნახევარსო, ზამთარში ცოტა მოიმატაო, 12 ცდება კიდევაც და ტრასაზე წავს 6 ნახევრიდან ზევით. Ну, საკმაოდ ნორმალური წვა არის, ხა რო გითხრათ, რომ ქალაქში 12 ლიტრი ცოტა ამეთქი, მაგასაც ვერ ვიტყვი, მაგრამ რო თქვა რომ ბევრიაო, ბევრიც ნუ არ არის, ხა 2 ტონა ავტომობილი რო ყავს და კვადრო სისტემა რო აქვს და 4-ვე წამყვანია, ნუ მეტი რა უნდა ხრას ერთი სიტყვით. მოვედით წნარ ადგილას, რომ დასკვნით ეტაპზე გადავიდეთ. გასაღების არ მინახები, ესეთი გასაღები მოყვება ჩვენ აუც, აშვიც. შეგვიძლია უკვე გადავიდეთ დასკვნით ეტაპზე. საბოლოო თქვა თუ მოგწონს თუ არა, ან რა მოგწონს ამ ავტომობილის, შევიძენდით თუ არა, რას ფიქრობ ზოგადად მე და ჩემი ოპერატორი. ოპერატორი იმიტომ, რომ ძალიან მოწონს აუდი, აუდის ფანია, ყავდა. გიჟდება აუძე, მე მაგალითად ეგრე არ ვარ. Ну, მე ჩემი სიმპათიები უფრო სხვა რაღაცისკენ მიდის. აი, გეტყვით რას მაგალითად. აუდი რო ყოფილიყო უკანა წამყვანი, ყველა აუდი არის ან წინა, ან კვატრო. ანუ კვატროს მოდელები, ну, 4-ვე წამყვანი. უფრო გაგიძვადეს იქნებოდა, მე ესე ვფიქრობ და უფრო ბევრს დაევასებოდა უკანა წამყვანიც რო ყოფილიყო, იმიტომ რომ საიტას არ უნდა წახვიდე, როდესაც სპორტულ ვერსიას არჩევ, ყოველთვის გასართობი და კარგი და ეფექტური არის ყოველთვის უკანა წამყვანი. წინა წამყვანი იმენა ყველაზე ბანძია პირდაპირ ვიძახი.
ყველა მანქანას გულისხმობ, რომელიც წინა წამყვანი გამოდის. და სპორტულ მანქანებსაც, რომელიც წინა წამყვანები გამოდის, არის ჩემი თვალსაზრისით ძალიან აი რაღაცა, ანუ არაფერში რო არწერია ისეთი მანქანები. კვადროს თავისი მუღამი აქვს, აუდის ფანებსაც ევასებოთ ეს კვადროები, მაგიტომაც გიჟდებიან ამ მანქანაზე, რომ ეს კვადრო აქვს, მაგრამ არჩეონის საშუალება რო ყოფილიყო, რომ ესეც ყოფილიყო კვადროები და უკანა წამყვანებიც ყოფილიყო, მაგალითად უფრო პოპულარული იქნებოდა, იმიტომ ბევრი კატეგორია იყიდა აუც, იმიტომ რომ უკანა წამყვანიც არსებობს და თუნდაც ის დრიფტი, რაც რითაც მერსედესები და ბემვებით ერთობიან ხოლმე, თუნდაც დაბლსიჩქარაზე, აი ეს დონატებს გულისხმობ, როტრიალებენ და ერთობიან. აი ამითი თითქმის შეუძლებელია ამ აუდებით, იმიტომ რომ კვადროებზე აუცილებლად RS-ი უნდა იყოს და ისიც მაგას უაკეთებ კვადრო დონაც, ჩათვალე მანქანას წირავ, იმიტომ რომ იყუმბარები გადახრილი ბოლომდე და მეტის ხენი ძალაჭირდება, ცეპლენი ალბათ შეიძლება გაგძრეს კიდევაც და ანუ ერთი სიტყვით რა, გადაცემათა კოლოს უფრო დიდი ზიანი ადგება, სავალნაწილს უფრო დიდი ზიანი ადგება, ძრავს უფრო დიდი ნაგრუს კან და დატვირთვა აქვს, ამიტომ მე მაგიტوار ვარ ფანი აუდის, თორემ დანარჩენი დიზაინი და სალონი და ვიზუალი მომწონს. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ აუდის პოტენციური მყიდველები ბევრი არ არიან, ან აუდი აღცუდათ იყიდება. ეს უბრალოდ შეიძლება მოსაზრება იყოს, მე რატომაც არ გიჟდები აუდზე. პოტენციური მყიდველები აუდის მხოლოდ ის ხალხია, ვინც აუდის პოტენციური მყიდველია. ალბათ ჩაწვით, რასაც ვიძახი. იმიტომ რომ მე არ მინახავს ისეთი ხალხი, ვინც მაგალითად BMW-შნიკი იყოს, BMW ევასებოდეს და წავიდეს და აუდი იყიდოს, ან Mercedes-ი ევასებოდეს და წავიდეს აუდი იყიდოს და მე თქვას, რომ აუ რითი დავდიოდი და ეს ყოფილა მანქანა. არა, აუდს ყიდულობს ის ხალხი, ვისაც აუდი ყოლია. ანუ აუდი რო უყვართ, ისევ აუდს ყიდულობენ. ზოგადად ჩვენ რო რაღაც მოდელს ვირჩევთ ხოლმე და ვიღებთ ხოლმე და ვიდეოს ვაკეთებთ, ვცდილობთ ხოლმე რომ იყოს მაგის მაქსიმალური კომპლექტაცია, ანუ სპორტული ვერსია იყოს ხოლმე. მაგალითად თუ Mercedes-ს ვიღებთ, გვინდა ხოლმე რომ იყოს AMG, თუ BMW-ს ვიღებთ, გვინდა ხოლმე რომ იყოს M-ი, ანუ მაქსიმალური ტოპ ყველაზე ძვირიანი რაც არის, იმის გადაღება გვინდა ხოლმე. აუდის შემთხვევაში, A7-ის შემთხვევაში და ზოგადად აუდის ფანები, ვინც ითხოვენ ხოლმე რომ აუდი გადავიღოთ, ძალიან დიდი ხანი ველოდებოდით, რომ ვინმე შემოგთავაზებ და RS ვერსიას, ან რაღაცა S ვერსიას, მაგრამ ნუ რო არ გამოვიდა, სულ არაფერს გადაღებას, რა თქმა უნდა, ზოგადად აუდზე რო გაგვეკეთებინა მიმოხილვა, მაინც საჭირო ჩავთვალოს და ჩემი აზრით აუდის ფანები ისე ამოვნებენ ამ ვიდეოთი. ეს იყო დღევანდელი ჩვენი უხეში ტესტ დრაივი აუდ A7-ზე, ტურბო დიზელზე. შეგახსენებთ, ჩვენ ვიდეოებს შეგიძლიათ უყუროთ პოსტივი საშუალებით ყოველ კვირას 22 საათზე და ასევე YouTube-ის საშუალებით ყოველ კვირას 23 საათზე, რომელიც გინდათ აირჩიეთ ნებისმიერ ადგილას, შეგვიძლიათ ძალიან მარტივად გვიპოვოთ. მე ვარ გიორგი სარიშვილი, ეს არის აუდი A7, მომავალ შეხვედრამდე. გადაიღე RX7, გადაიღე რა RX7 RX7 ეხა ცოტა თქვი? ხო. ია ქალაქში, ნუ არ ვიცი, შეიძლება შენ გაიახლა. მე საქართველოს როგორ არისა?